დაიკაკანე. დაიკაკანე, უფრო ხმამაღლა დაიკაკანე. რევოლუცია! რევოლუცია! ეს რა არის? უფრო ხმამაღლა დაიკაკანე! რევოლუცია! ყოჩაღ! კარგია, თქვენ დამტკიცებული ხართ როლზე. შემდგომი დეტალებისთვის მიიღებთ შეტყობინებას. თვეში ერთხელ. ზოგჯერ რამდენჯერაც საჭირო იქნება. ვხიზლად იყავით. დაიცა ნომერს არ მაძლევთ. კარგი ოთხი იყო შენი. ცხრას ესხივს წაიღო. წვიმები წვიოდა ღამით, ჩიხიდან ისმოდა სტვენა, მოდიო, მოდი, ახლოს მოიწიეო, იძახდა ვიღაც შავებში. ჩაცმული კაცი ისიც მივიდა. დიდხანს არ უფიქრია. აოძოუღე ბავშვებს აქ კი უთხრა შავებში ჩაცმულმა კაცმა და ხელში რამდენიმე გადაქეცილი ფურცელი მიაწოდა. ერთი თვის შემდეგ მისი სიხარულისგან სასახლე ზანზარებდა. რა ბიჭი ყოფილა ნიკიუსი, რა ბიჭი ყოფილაო? ბოლო ხმაზე გახვიროდა პრემია. აუცილებლად პრემია ჩაახუტეთ და ის კარვებიც თვითონ დაიტოვოსო. ნიკიუსი კი იდგა, ხელში საკენკს იღებდა და ღრიდა ფიქრობდა. ოხ, რა მაგარი პროფესია მაქვსო. განცვიფრებული იყო საკუთარი თავით. იმდენად რომ ყოველ ხამით გარადას აღებდა. შიგნით დაბრძანებული. თბილ თაფლაფალოსის ქანდაკების წინ იჩოქებდა, ამბობდა უღრიდი და სულ კენკ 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 კენკს. გაიძახოდნენ, მერე ამბორებოდა, ტუჩებს გაილოკავდა და ელოდებოდა. ახალ ინსტრუქციებს.